Расцветали яблони и груши, поплыли туманы. აი ნახე რა. Стой, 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 куда идешь? გამეცალე. გადავიდეთ. Стой, я сказал, давай. Руки прочь от советской власти, я сказал. Давай, чувак, куда ты идешь? Давай. სუდა. Гуляй, Федя. რა გამიკეთეს ბიჭო, ხედავ კაცო რა. ესე როგორ შეიძლება საზღვრის გადმოწევა კაცო, როგორ შეიძლება? გაგიჟებული ვარ. თან ზუსტად ესე გაუფრთხილებლად კაცო. ჩემი ძროხა მოყვა პირდაპირ საზღვრის შუაში. ესე იგი იქით არის ტანი და აქეთ ჩემსკენ არის თავი. ხო. მე ვაჭმევ აქეთ საჭმელს და რა გამოდის? მე ვაჭმევ და ისინი წველიან რუსები. ბიჭოს, როგორ შეიძლება კაცო, დავაი ეხლა დროზე აშალე ხო? შტოტი, შტოტი და Что вообще я не понял? რა Что ты хочешь? Что ты хочешь? Давай. Эй, кепкастый! კეპკასტი. Тоже мне. უყურებს, არა, ისე იმ დღეს კი მოუსაქმე ერთი კარგად, ერთი ორჯერ კი. Что ты сказал? გადაგვიშვი კაცო, ძროხები გვყავს იქეთ ნორმალურია. Давай, чувак, амбал, ты кто такой вообще? გადაუშვი კაცი რო გეუბნება ვაშლები მაქვს მოსაგრები კაცო, ხეხილი არის რაღაცა, ხო შეიძლება გადავალ და გადმოვალ უცებ. Нет, я сказал. კიტრი მაქვს დათესილი, კიტრი მოვრწყავ რაღაცას დაუყრი სასუქს და გადმოვალ უკან ხო შეიძლება? Твой китри уже вырос, во! აა, გაიზარდა უკვე Да, კიდე. во! გქონდეთ, დაიტოვეთ, გამოგადგებათ. Ты сейчас меня გინავალ? Ты меня გინავალ? გინავა კი არა, როგორ გადავიდე ყანაში, როგორ გადავიდე ჩემს ყანაში. Что такое ყანა? ყანაში როგორ გადავიდე, რა ვქნა ეხლა მე კაცო? რა გადადი, დათესე, დახანე და გადმოდი, რა უნდა გააკეთო? დახანე. ისე ახალგაზრდობა გამახსენდა რა. ადრე რო გადავფრინდებოდით ხოლმე რუსეთში. გადავხნავდით იქაურობას და მე ახალგაზრდა ვარ, რა ვიცი. ამათ რა უთხარი მე რა თორე. Стой, стой! ბოდიში ნასვამი ვარ. Давай отсюда. Давай. ვაჟა. აჰა, აჰა, გადავედი. Понятно, давай. ო, ო, როგორ გადახვედი კაცო? როგორ ახარ? როგორ მოახერხე იქით ყოფნა? როგორ გადავედი, როგორ გადავედი და ვიზა ჩავარტყმევინე, აგე ვიზა. აჰა, ხო, აგე ეს მოსაკრეფად რო ვიყავი, იმაში ჩამიტყე ეს. ესა ვიყავი, ისა რო უნდა დამეთესა მაშინა. ესე გაკეთებული ჩვენ რო გაკეთებული მაქვს პასპორტი. სადა ეგა? ხო, აქ აგე აი იქ მივდივარ, ხო. ხო და გადავედი ესე რა, წავედი ესე. ეხა მივდივარ საკონსულოში. ვიზა უნდა ჩავარტყვევინო რომ მოსათიბი მაქვს. აი რა კაცო, ჩემ ყანაში მივდივარ ვიზა კიდევ. Давай сюда, сюда, здесь нельзя. Давай немножко. არა, ხო, Туда, туда, туда давай. რა იყო? Все, все, все давай, я сказал. Немножко ближе. Немножко ближе, давай. მოსათოხნად გააფუჭე პასპორტი შენც კიდევ რა გამოგეყენებინა ცოტა ნორმალურად. რა ვიცი, რა ვიცი, რა ვიცი, რა გავაკეთო რა. შეგიდა ჭაბე. Нет, спасибо, не надо. ხო, გაგახსენდათ ხალხი. გლეხები. შეგიდა ჭაბე Не надо мне твоего яблока. ვაშლი კაია ჩვენ რა ვქნათ გლეხებმა ესეთ გაშიროა. მოგვაქციეთ ყურადღება რაღაცა თქვით კაცო. არ მას გაცხადება გაკეთება. საერთაშორისო სიტყვებს თქვენ აბრახულებთ. აცო გაკეთება, ამას გაცხადება, ეს შეიძლება. ამას გაკეთება ხა აუზაურია და გაკეთებას. მანახე ერთი. ზაშეშმუთებული იყო. პრემიერ-მინისტრი ზაშეშმუთებული იყო სხვათა შორის. ამაზე ვთქვი ხა 10 ნახევარი იყო და ეს ამბავი რომ გაიგო 10 ნახევარი. რა? 10 ნახევარი იყო. ვისთანა? ჩვენთან. ხო. რომ გაიგო ეს ამბავი ძალიან ანერვიულდა, ძალიან გაბარდა და უბრალოდ მე იძინებდა რო დაეძინა კიდე ანერვიულდებოდა კიდე მქონდა უბრალოდ. ხა მოვა აუცილებლად გამოიცი და კალაძის ის გაცილება გამოიჩხერა და როგორც დათანხმდება ეს ამბავი მომავალ. ხო და ჩამოვიდეს პრემიერ-მინისტრი და დაგვიდგეს გვერდზე გლეხებს რო გვჭირდება. Стой, стой! Стой, стой, куда идешь? Куда идешь? საქართველოს ტერიტორიის გადაადგილება პრეზიდენტი ეხლა რაც Руки прочь, я сказал, давай, давай, давай отсюда! Давай, чувак! Давай. Это кто такой? Кто это такое? Что это такое? Бендена или что это? Что это такое, я тебе говорю? შენ ეხლა ძალიან ეხლა უკან დაიხია. Давай! დაგვიგა ეხლა კონფლიქტი დაგვიგიდა. ინტერესები ვერასოდეს ვერ იჭაჭადებ საქართველოში ხო მინდა რომ იცი. კონფლიქტი აგიდა ჯობია აქეთ გამოვიდა აქეთ ეხლა კონფლიქტი აგიდა. შენ ბატონო საქართველოს პრეზიდენტი კონფლიქტი აგვიდა ეხლა მე მინდა მოგესალმო ჩემო ძვირფასებო, ხდება უმსგავსოება საქართველოს ტერიტორიაზე. მე მინდა მიმართო პარატას. რა შეფასებას მისცემ, რომ ხდება ცოცვითი რეჟიმი რუსეთის მხრიდან? ა ჩვენ ახლა ლაპარაკი გვქონდა ჩვენ ძალიან ცუდი მდგომარეობა მართულ ხლათებზე რას იტყვი პატა? გასახება მართულ ხლათები მე მაგ ველაპარაკობ არ არის კარგი. კარგი არა ეხლა ჩვენ მაგ მართულ ხლათებს მაგიოთ ეხლა ჩვენ გაკეთებდა სხვათა ასეთ მდგომარეობა იყო გაკეთებ არ მოდი გათვლი ეხლა სწორად. ამან ეხლა ისე ჩახლართ ევროკავშირიც ვერ გვიშველის ასე რომ. მე ხო ქალები რომ დაყენებინათ, თან კაცი შვი ხმას არ მოიღებდა, მათ ხო და რაღაც ცოცხლ კედელი გაკეთებინა, ქალები გაკეთებინა. ეს აჯობდა? ერთი წუთი, მე მინდა უბრალოდ ვიცოდი ახლა მინისტრი ხარ ახლა ამ საკითხებში და უბრალოდ მინდა ჩააბარებ საქართველოს პრეზიდენტს ანგარიში, როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემა. ჩვენ ხე ესეთი რაღაც გავკეთე ხა თქვენ შეიძლება თქვენ ეს უბეროთ თვითონ მე ვაშლები დავკიპე ყეო შეიძლება გამოტეკი და ჩვენ არ საკითხი როგორც კი 300 მეტრი გადმოწეს მათ საზღვარი ჩვენ რეაქცია იმაში გვქონდა მე პირდაპირ ამათ მის პირდაპირ შევხვდი ამათ მის შევხვდი და პირდაპირ გენას ველაპარაკე მე ვუთხარი რომ ტაკი შენ ეხლა ამ ენაზე თუ ელაპარაკე, მადლობა უნდა თქვა, რომ თბილისთან არ მოიტანეს ეს საზღვარი. აქედან გამომდინარე, ეხლა მე მინდა ვთქვა. მე მინდა ვთქვა, რომ შახ-აბასს ალბათ შეეშალა, რას ერჩოდა იმ პატას. ეხლა ეს არასწორი ლაპარაკი სასაბარე ეხლა პატას სასწორი ეხლა ჩვენ ყოველთვის ახლო ეხლა უბზგავსება ხდება ხო? ჩვენ ყოველთვის ახლო თუ ქონდა ახლა არ დაგავწყვეთ საქართველოს და რუსეთს. ძალიან ბევრი რაღაცა მეტყვებს ამაზე თუ დაკვირდე ბატონ პეტრე ეხლა ძალიან ბევრი რაღაცა ესა ქვია დოჩები ესა აიწია კათოფი გაძვიდა დოჩები დავა და დაიცა კათოფი დაიცა და ეს როგორც არის ისა კიდე როცა იყო ვასილი ჯიბო ქონდა გასვი მოვიდა შევადაცე ჯიბ სავიკო ჩავადაზე ეს რაზეა საქართველოს უსაფრთხოებაზეა საქართველოს თუ ლექსებზე მიდგა საქმე, მე შემიძლია ვესაუბრო ლექსებით რუსეთის ფედერაციას და მივმართო. პუტინი მოდის, კიდეა წვერები. ეს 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 არ თქვა, ეს ეს არ თქვა, ეს ეს პუტინთან იხსენე. ეს ეს დათავჭე. უბზგავსება ხდება, ხო? რა ხდება კიდე კიდე კერძოზე მოხვედ ბატონ ბიჭო, ხო იმის ლექსი ეუბნებოდი, იმას ლექსი ეუბნებოდი ესა. რომელ ლექსი ეუბნებოდი? აი ესე ის მოდის საქმე, პუტინი მოდის წვერები კიდე კიდე აღარ მის ყომი დაიწყო მან. რას ხდება? ეს ლექსი დაიწყებდი. აქ როგორ შეიძლება კაცო ეგეთი ლექსის თქვა? აქ არ შეიძლება ეგეთი ლექსის თქვა. ის გავაჩერეთ. ასეთი აგრესიული ასეთი აგრესიული რიტორიკა აქ არ შეიძლება. ამ დიდებს არ შეიძლება ასეთი აგრესიული რიტორიკა. ჩვენ ამათთან დიალოგში უნდა შევიდეთ და ეს უნდა იცოდეთ შენ კარგად. დიალოგში უნდა შევიდეთ ამათთან. ხო, დიალოგში კი არა, შემოვიდეთ დიღომში. რომელ დიალოგშია ხო შესული? შემოვიდეთ დიღომში, ეხლა აქ უკვე დიალოგზე აღარაა საქმე, რეაგირება უნდა მოხდეს სასწრაფოდ. და დიდი ამბავი ახლა. ჯერ ეს ერთი ამათ საზღვარი არ გადმოუწევიათ. ამათ საზღვარი ჩაწიეს იქეთ. კი არ გადმოუწევიათ. კი არა, ჩაწიეს საზღვარი გადმოწიეს ეხლა ძალიან ხო რა. მე მგონი შენ ცდები მაინც, ისევ სიცრუეში ცხოვრობ მე მგონი. თუ ვიბრმავებთ და არაფერი არ გვინდა რომ გავიგოთ და არაფერი არ გვინდა რომ დავინახოთ, ხდება საქართველოს დაქუცმაცება მინდა. დაგენიჟლავ გინდა? გინდა დაგანახო შენ გინდა ძალიან. დავანახო თავის სიცრუე ეხლა ამას. ნახე დავანახოთ. მარტო პრობლემა შენ ერთი მხრიდან უყურებ მარტო. აი დაგანახებ შენ. აი შეხედე ახლა ნახე. ნახე. აი გადაწიეს თუ ჩამოწიეს? შენ ეხლა დგახარ როგორც საქართველოს ტერიტორიაზე დგახარ. საქართველოს მე მგონი ჩამოწიეს საზღვარი. ძალიან ეხლა ეს არ შეიძლება. აი ნახე. ისე ამ ადამიანს ნახე როგორ დაველაპარაკო. კი არა გაწიე. როგორ მყასად დაველაპარაკო შეხედე ახლა. მოგესალმებით პირველ რიგში. ჩუო? თქვენ სახელი რა ქვია თქვენ? პატა! რაიო? ვახტანგი ქვიაო. ვახტანგი ქვიაო. ვახტანგი სახელი უკვე. ხო რა მნიშვნელობა რაც ქვია კაცო. რა არის ეს საქართველოს ისტორია არ გისწავლია თქვენ? აქ რო არ გადის თქვენი საზღვარი და ცოტა იქეთ რო არის მოშორებით. არ იცით ეს თქვენ? ან საერთოდ როდი ჩამოხვედით კომანდიროვკიდან? А, что, песню хочешь? Три кусочка колбаски у тебя лежали на столе, а ты мне строила. ყუთუ გჭირდება, ყუთუ მარტო გჭირდება. Не понравилось? Песня не понравилась? დაკარგია, Песня понравилась? Вот, вот, ყუთუ აუცილებელია ყუთუ თუთება, ამიტომ არას ლაპარაკობდი მე. არა, კი, მართალია, მაგრამ მართალია, მაგრამ მე მგონი ესეც სიცრუეში ცხოვრობს, ამის არ იყოს. სიცრუეში კი არა, ესე ცხოვრობენ ეხლა დიცში და ესე თუ გაგრძელდა, ესენი მალე იცხოვრებენ დიდი ღომში, შემოლეთ მცხეთაშიც იცხოვრებენ, თუ ყველაფერს დავხუჭე თვალები ძალიან ახლა ხო? მე მგონი ახლა შენ როდესაც ლაპარაკობ საერთოდ ასეთ რაღაცეებზე არ შეგეფერება, იმიტომ რომ შენ ხარ სიცრუეში მცხოვრები, ჯერჯერობით კიდევ. მე მოგიწოდებთ რაღაცნაირად ლაპარაკობ. მთავრობის მეთაური ხარ. და როდესაც შენ რაღაცნაირად ლაპარაკობ, გააკეთე, ძალიან რაღაცნაირად შენ რაღაცნაირად რო ლაპარაკობ, ეს ესეთი რაღაცები არ შეიძლება. აი ეს ესეთ რაღაცები, ესეთ რაღაცები არ გინდა, არ გინდა, ხო დაწყნარე. რუსეთს ვერ ვაბოგინებთ. Грузины что, друг друга чамуют, да? არანაირად არ გინდა. ამ სახე ჩუჩუბი არ გვაწყობს არანაირად ახლა ჩვენ არ Грузины друг друга чамуют. ე ბიჭო, შენ მაინც გაჩერდი კაცო. მე ახლა უბრალოდ მივხედავ თუ შეიძლება ამათ მოული მე ახლა. გრუზინსკი ჭაჭა. აი ჭაჭა იცი მეც გავსინჯა რა. მაგარია. გრუზინსკი. აა გინდა ჭაჭაც რა. მაგრამ ორი შოკო არ მოიწოდა ახლა ძალიან მაგარია. აა ძალიან მაგარია. ты чё разбил чату? დროზე გადაწიე. დროზე. მე დავიღალე, მე გავიგე კაცო, გავიღალე, მე გადაწიე. გადაწიე.